მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. სადამდე მიგიყვანთ თქვენი ფიქრები? თქვენ სინაშია ოშო ძენ ტარო, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ინფორმაციასაც დაიჭერს ტარო. წინა ვიდეოში აღვნიშნე, რომ ტარო აი ასეთნაირად უკავშირდება ვიღაცის ენერგოინფორმაციულ ველს, ჩართვა ხდება, როგორც Wi-Fi, აი ასე. აბა ნახოთ, ესე იგი თქვენი ფიქრები, სადამდე მიგიყვანთ თქვენი ფიქრები და საერთოდ ეხლა თქვენი განწყობა მაინტერესებს კონკრეტულო ადამიანო, ვინც მიყურებს, ვინც მისმენს. აბა ვნახოთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, დარჩით, მიყურეთ და მისმინეთ. აბა ვნახოთ თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები არის აქ ასეთი, ძალიან გაბედული ნაბიჯი გაქვთ გადადგმული, იცით როგორი, ამბიციური ნაბიჯი. და შეიძლება ეს სულაც არ იყოს თქვენი ვარიანტი, მაგრამ აი მაინც აწვევით და გინდათ, რომ ამას მიაღწიოთ. აბა ვნახოთ, რამდენად არის თქვენი ეს. ეხლა ნახეთ, დააკვირდით, თუ პრობლემებია გზაზე, თუ პრობლემებია და თუ წინააღმდეგ გობებია, მაშინ ეს თქვენი გზა არ არის. აქ ჩანს თქვენი განცდები, აი ამ თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. განცდები იქიდან გამომდინარე, რომ ისე არ გამოდის, როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ, თქვენ ამ გზაზე, ამ ფიქრებში. აბა ვნახოთ. ფიქრები და გზა ერთად არის, ხო? რასაც ფიქრობთ, იმას აკეთებთ კიდევაც. ესე იგი, ეს დიდი ხანია თქვენ გაქვთ ეს ჩანაფიქრი, წარსულიდან მოდის. და თქვენ ფიქრობთ, რომ მზად ხართ იმისათვის, რომ აი ეს განახორციელოთ თქვენს ცხოვრებაში. მინდა გითხრა, თუ ილუზიაში იმყოფებით. და თქვენ აი დაფრენთ რაღაც აი ამ თქვენს ფიქრებში, ილუზიებში და გინდათ, რომ აი ასე იყოს, როგორც გინდათ. ნახოთ, რამდენად თქვენია ეს თქვენი ჩანაფიქრი, ხო? საინტერესოა ხო, რამდენად თქვენ გეკუთვნით ეს თქვენი ჩანაფიქრი. მე-17 არკანი. მე-17 არკანია მოვიდა. თქვენი მდუმარება ჩანს და ფიქრობთ, რომ როგორ გააქტიუროთ ეს სიტუაცია თქვენი ფიქრებით. ფიქრებში ხართ ჩაძირული. ყველაფრის აწონ-დაწონას ახერხებთ და ახორციელებთ. აბა ვნახოთ შემდეგ, რას მოგიტანთ თქვენ ეს ფიქრები, თქვენი შესაძლებლობები. შესაძლებლობები გაქვთ დიდი, თქვენი ენერგეტიკაც ჩანს დიდი. გაქვთ ორი არჩევანი, ან დათმოთ ეს სიტუაცია, ან გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. მაგრამ დათმობაზე აქ ზედმეტია ლაპარაკი, ვინაიდან თქვენ გაქვთ დასახული მიზნად, რომ გახვიდეთ ბოლომდე. თქვენი შესაძლებლობები ძალიან მაღლა ხართ აჭრილი, ძალიან წინ მიიღწვით. არ შეგეშალოთ რამე და ზედმეტი არ მოგივიდეთ. აბა ვნახოთ, ზედმეტობა თუ ჩანს აქ რამე. იქნებ არ არის ზედმეტობა. აქ ჩანხართ თქვენ თავისუფლების მოყვარე ადამიანი, რასაც იტყვით, ის გინდათ, რომ ბოლომდე გაიყვანოთ. თუნდაც გეტკინოთ, მაინც გინდათ, რომ ბოლომდე გაიყვანოთ. მორკილებ აწყვეტილი ადამიანის ტოლფასი საქციელი გაქვთ ამ თქვენს ჩანაფიქრთან მიმართებაში. მე ამბოხი ადამიანი, რომელსაც ხელში აი ესეთი ლამპარი უჭირავს, ცეცხლი უჭირავს და როტყვენ არღვევს გზას და წინ ვერავინ ვერ ეღობება. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ასეთი გამბედაობა. აბა ვნახოთ თქვენი გამბედაობა. მინდა გითხრათ, რომ თქვენთვის ეს ტვირთია, ერთგვარი ტვირთი. ეს თქვენი საფიქრალი, ხო? თქვენ თვითონ აქციეთ ტვირთად. გინდათ, რომ რაღაცნაირად
გაიტანოთ ბოლომდე, აი როგორც ლელო ისე. Მაგრამ გაიტანთ კი, აბა ვნახოთ. Ვნახოთ შეხედოთ, მე მინდა რომ გაიტანოთ, თქვენ სხვა რეს ვარ. ცნობიერება, აქ თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს. Უკვე თქვენ იცით პასუხი, უკვე თქვენ იცით ბოლო, როგორიც იქნება. Მაგრამ აი მაინც აწვევით აი ამ თქვენს მიმართულებით აი თქვენს გზას. აქ მინდა გითხრათ, რომ ცოტა არ იყოს ცნობიერება დაბინდული კი არა და რაღაცა თქვენი ფიქრებით არის მოცული, იცით? თქვენი მიზნებით არის მოცული და სხვა არაფრის გაგება, გაგონება არ გინდათ. ნახოთ, აბა რა მოიჩქარის თქვენკენ აი ამ თქვენს ფიქრებთან და მიზნებთან დაკავშირებით. აქ ამოდის ნახეთ თქვენი მფარველი ანგელოზი, რომელიც გფარველობს თქვენ და გეუბნებათ, რომ მომყევი, მაგრამ თქვენ ნახეთ მის ზურგს უკანხართ და იყურებით სხვა მიმართულებით. მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის თქვენი გზა. ეს თქვენი ფიქრები, რომელიც თქვენ გაცდუნებენ უბრალოდ და ერთგვარი ტვირთია თქვენთვის. ძიმე ტვირთი, ფიქრიანი ტვირთი, გესმით? ფიქრი, გადაჭარბებული სურვილი, რაღაცის მიღწევის. შემდეგ შევხედოთ, აბა აქ თანამონაწილეობა ჩანს კიდევ რამდენიმე ადამიანი, რომელიც თითქოს ხელს გიწყობთ. იცით რა არის, შეიძლება ითქვას თქვენიანია ეს ადამიანი, ან და შეიძლება საპირისპიროს ფიქრობს, მაგრამ თქვენ ვერ გიბედავთ რაღაც განსხვავებულის თქმას და ვერც გაჩერებას. რას მოგიტანთ თქვენი აი ეს ჩანაფიქრი? თქვენი ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ. თქვენ ამ ბრძოლაში ჩანხართ მარტო. აი ეს ადამიანები, რომლებიც მხარს გიჭერენ, ხო? კი ბატონო, მხარის დაჭერა ერთია, მაგრამ თქვენზე გადადის მთელი აი ეს მონდომება. რასაც აკეთებთ, ეს თქვენ აკეთებთ, გესმით? სხვა კი არ აკეთებს. თქვენი გასაკეთებელია და თქვენ აკეთებთ. თქვენი ძალისხმევა ჩანს და აი სამ უხმობთ რას, იცით? აი თელ ძალებს, თელ ენერგიას ხარჯავთ აი ამ თქვენი მიზნების მიღწევისთვის. ესე იგი, სადამდე მიგიყვანთ თქვენი ფიქრები, ხო? ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ. მოდით ნახოთ, თქვენი ფიქრები როგორ დგანან თქვენთან მიმართებაში. თქვენი ფიქრები ბეწვის ხიდზე გავლა, ბეწვის ხიდზე გავლა. ეს არის ნამდვილი ბეწვის ხიდზე გავლა. ნახეთ, როგორ ხედავთ ამ სურათზე, არის მფრინავი რაღაც ესეთი ხალიჩებივით, მაგრამ ეს ხალიჩა არ არის, ეს უფრო ლოდებია, ხო? მფრინავი და ადამიანი, რომელიც მოხტუნავს აი ამ მფრინავ ლოდებზე და არ იცის, რომელი ჩატყდება, ან რომელი გაუძლებს, ან რომელი ჩავარდება და შეიძლება თან ჩაყვეს კიდევაც, ხო? ძალიან რისკიანი სვლა არის, მინდა გითხრათ. რისკიანი სვლა არის. თუმცა გათვლილია წინასწარ, წინ და წინ გათვლილია, მაგრამ მაინც არისკოა. ვნახოთ, აბა ეს რისკი რას მოგიტანთ და ნახეთ, მივაღწიეთ აქამდე. რისკი რას მოგიტანთ? მოგიტანთ აი ამას, თუ ეს გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, არ ვიცი, მაგრამ ვისაც აქვს ჩაფიქრებული მაგალითად კონკრეტული ადამიანის უხეშად რო ვთქვათ, ხელში ჩაგდება და მასთან ერთად ცხოვრება, მაპატიეთ ესე რო ვთქვი. მაგრამ თქვენი აი ეს ფიქრები მხოლოდ აქ ამისკენ მიდიოდა, გესმით? აი კონკრეტული ადამიანი რომ იყოს თქვენს გვერდით. გარკვეულწილად აღწევთ კიდევაც ამას, მაგრამ ეხლა ნახეთ ერთი მაგრამ ჩანს აქ. რამდენად აქვს ამ ურთიერთობას გაგრძელების პერსპექტივა? ვნახოთ, აბა შევხედოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამოვიდა ერთი კონტროლი, რუბლების მეფე.
აქ ჩანს პოზიტივი, კარგი ენერგეტიკა, ოპტიმიზმი თქვენი. მაგრამ რა ხდება, იცით, რაღაც თითქოს კონტროლზე გაქვთ აყვანილი ეს ურთიერთობა, აი ეს კავშირი კონტროლზე, ძალიან დიდ კონტროლზე. თვალთვალი გაქვთ დაწესებული და არ ვიცი მე როდემდე იქნებით ასე, დაძაბული და ნახოთ აბა როდემდე იქნებით ასე დაძაბული და აი კითხვაც ეს არის. როდემდე იქნებით ასე დაძაბული? მე 9. მოდით ახლა აქ გავჩერდეთ, მე არ მინდა რომ თქვენ გითხრათ აი ეს ინფორმაცია, რაც ამოვიდა. კარგით, თქვენ თვითონ შეხედავთ სიტუაციას. არ განმარტავ ამას, ვინც იცის ეს ორი არგანი, ის მიხვდება. არ გავაჟღერებ ხმამაღლა. თქვენ თვითონ შეხედავთ ეს ურთიერთობა როგორ გაგრძელდება. კარგით, ასე შევთანხმდეთ. აი ესე, თქვენ აღწევთ ამ თქვენს ჩანაფიქს, რაც თავარია, თქვენ ხომ გინდოდათ ეს? ხო, გინდოდათ, თქვენ აღწევთ ამ თქვენს ჩანაფიქს. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს გვერდით იქნება. მაგრამ აი როგორ გაგრძელდება უკვე? უკვე აი აქ უკვე გავჩერდები და ეს უკვე დანარჩენი თქვენ უნდა იცოდეთ. ეს არის თქვენთვის ერთგვარი გაკვეთილი სამყაროდან და აი ამ გაკვეთილში მე უკვე აღარ ჩავერევი. ერთგვარი განსასწრელი, ერთგვარი გაკვეთილი, რომელიც თქვენ ალბათ უნდა გაიაროთ. ეს არის თქვენი გასავლელი. მოკლედ, ჩემო კარგებო, ჩატარდა, ასე ვთქვათ, დასრულდა საჯარო ვიდეო გაშლა, ტაროს ვიდეო გაშლა. თქვენ წინაშე იყო ოშო ძენ ტარო და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. სადამდე მეგეყვანთ თქვენი ფიქრები? თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, თქვენთვის, ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ და ტაროს სამყაროს არხის განვითარება, წარმატება განვითარებისთვის. რა შეიძლება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარდა გაშლა მოესურვებათ? შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიდეოს ქვემოთაც არის ეს მითითებული ტელეფონის ნომერი და აპლიკაციებიც 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაძლიერებული, შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. თქვენ გეცოდინებათ უკვე ურთიერთობა როგორ უნდა წარმართოთ ამა თუ იმ ადამიანთან, ღირს თუ არა ამ ადამიანთან ურთიერთობა და კონტაქტი და დარჩენა ამ ადამიანთან და საერთოდ სერიოზულად ფიქრი. ან შეიძლება კარიერაზე გაინტერესებთ საუბარი, კარიერაზე გავიგებთ ესა თუ ის სამსახური, რამდენად წარმატებული იქნება თქვენთან და რამდენად ფინანსურად მომგებიანი, ხო? აი რაზედაც გნებავთ, რა შეკითხვასაც დაუსვამთ, იმაზე მიიღებთ პასუხებს. ტარო ჩვენ ასე გვეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.